საბაობა 2014 დასრულდა. სულხან-საბა ორბელიანის იუბილისადმი მეზღვნილი კვირეული ბოლნისის მუნიციპალიტეტში 4 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. კვირეულის ფარგლებში ადგილობრივებს ორგანიზატორებმა სხვადასხვა სანახაობა შესთავაზეს. საბაობის დასკვნითი დღე ქრონიკის ობიექტივში. ტერიტორია, რომელიც 4 დღის განმავლობაში სხვადასხვა ღონისძიებებს მასპინძლობდა, დასკვნით დღეს მრავალფეროვანი სანახაობებით დაიტვირთა. მუნიციპალიტეტის გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართული ღონისძიებები ყველა ასაკის ადამიანზე იყო გათვლილი. მოსწავლეებმა გამგეობის შენობის წინ სულხან-საბა ორბელიანის სიგავარაკების მიხედვით ცარცით შექმნილი ნამუშევრები წარმოადგინეს. ქალაქის ცენტრში ასევე გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშების, წიგნებისა და ყვავილების გამოფენა გაყიდვა მიმდინარეობდა. საბაობაზე მისულ სტუმრებს სხვადასხვა თეატრალიზებული სანახაობის ხილვის საშუალებაც მიეცათ. საბაობა წელს პირველად სოფელ ტანძიის ნაცვლად მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მოეწყო. ორგანიზატორების განმარტებით აღნიშნულმა ფაქტმა სახალხო დღესასწაული უფრო მასშტაბური და მრავალფეროვანი გახადა. წლევანდელი საბაობა არის გამორჩეული იმით, რომ ტანძიაში არ აღინიშნება და მუნიციპალური ცენტრი აღნიშნავს და გვინდოდა საერთოდ გვერდის ვერაული ამ ღონისძიებას, იმდენად ხალხი არის შეჩვეული და მოლოდინის რეჟიმშია ხოლმე, რომ საბაობას ყოველ წელს შეხვდეს დიდი სიხარულით და დიდი მონდომებით. ბოლნისის მოსახლეობა. ამდენად სულხან-საბას ეზოში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო ვერ აღნიშნეთ ტანძიაში და აი აქ უფრო ფართო მასშტაბით აღინიშნება. მოგეხსენებათ სულხან-საბა ორბელიანი გახლავთ ერთ-ერთი გამორჩეული ბოლნისელი, რომელმაც განსაკუთრებული კვალი დატოვა საქართველოს ისტორიაში. მისი ღვაწლი შეუფასებელია როგორც ქართული მწერლობის განვითარების საქმეში, ისევე ქართული დიპლომატიის საკითხებში და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ დღეს აღნიშნავთ ადამიანის იუბილეს, რომელიც თანამედროვე ბოლნისის ერთ-ერთი ისტორიული პერსონაჟია. ბოლნისელებისთვის საბაობა ერთ-ერთი გამორჩეული დღესასწაულია. როგორც ადგილობრივები ამბობენ, მსგავსი ტიპის ღონისძიებები განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ახალგაზრდა თაობისთვისაა, რადგან საბაობა ერთ-ერთი ის დღესასწაულია, რომელიც ტრადიციების შენარჩუნებას ემსახურება. საბაობის აღნიშვნა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო ბოლნისელებისთვის, არამედ მთელი საქართველოსთვის, იმიტომ რომ ისეთი მამულიშვილი, როგორიც საბა იყო, არ შეიძლება რომ ისე მივაყურადოთ მისი დაბადების დღე, არ აღვნიშნოთ. ძალიან მოგვეწონა ღონისძიება, დიდი მადლობა ამ ღონისძიების მოწყობისათვის. ძალიან ლამაზი ნაშრომია, ჩემ შვილიშვილებს მოეწონათ და ღმერთმა ქნას რომ სულ ასეთი ღონისძიებები და უკეთესები ჩაეტარებინოთ. დღევანდელ დღეს ულოცავ ყველა ბოლნისელს, საქართველოში ყველა მაცხოვრებელს, ყველა მართლმადიდებელს. ღმერთმა გვიმრავლოს ასეთი ლამაზი დღეები. საბაობა 2014 ადგილობრივებს ბოლნისის კულტურის სახლში გამართული თეატრალიზებული სანახაობით 1 წლით დაემშვიდობა.